Мы вам готовы из нас, уже адре утлепши гаგეთებული საჩუქარი, რომელიც დღეს მინდა გადავწე. ეს არის ჩემი ციგნი ყველა დროის 100 უდიდესი ქართველი, სადაც მე ბაზინა ივანიშვილი ყავ შეყვანილი როგორც ერთ-ერთი გმირი ამ საუკუნის, როგორც უდიდესი ქართველი ბიზნესმენი და ქვემოქმედი, რომელმაც შეძლო ქართული პოლიტიკური სამყარო და სულიად ამსახურებლად ელოდება წარმოდებას არჩევნებში. ის გამარჯვებს სერიოზულ გარდადახა შეიძლება ქვეყნის ხორებაში და დარწმუნებული ვარ, რომ სავსები შეატრიალებს ქვეყნის ხორებას დადებითი მომენტისაგან.